მოგესალმებით საღამოს კლასაზე. დღის მთავარ თემებს ჩემს კოლეგებთან ერთად მე თამთას ანიკიძე წარმოგიდგენთ. რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. Საქართველოს ახალი ომბუდსმენი ჰყავს რიგით მეხუთე სახალხო დამცველი პარლამენტმა ხუთი წლის ვადით აირჩია. მისი საქმიანობა ფასდება დადებითად ერთი მხრივ და მის მიერ მომზადებულ მასალებს იყენებს. მსოფლიოში თუ კი საერთოდ რამე საერთაშორისო ორგანიზაცია არსებობს. არის თუ არა ის ადამიანი, რომელიც შეძლებს ამ მაღალი სტანდარტის სათანადო სიმაღლეზე შენარჩუნებას, სამწუხაროდ მიწევს კონსტატირება იმის, რომ არა. ვანო მერაბიშვილმა შინაგან საქმეთა სამინისტრო ხუთსაათიანი დაკითხვის შემდეგ დატოვა. ყოფილი მინისტრი ყოფილ უწყებაში მეორედ დაიბარეს. იქცია კარგად ჩაცმული პატრულები და პოლიციის თანამშრომლები და მე ვამაყობ, რომ ასეთ კონკორდულ შენობაში მომიწია დაკითხვაზე ყოფნა. ეს ყველაფერი სწორედაც რომ შეიძლება შეფასდეს პოლიტიკურ დევნად. დაპირისპირება წინწყაროში, ადგილობრივი მართლმადიდებლები მუსლიმანებს ლოცვის საშუალებას არ აძლევენ. გამოვდივართ და მოჭიანად და სისხლი დაიყურება. დამთავრებული აქვს, ვიო არ უნდა მას პეული ლაპარაკი. ჩვენ შვიდობა და სიკეთე და ახლობა და მეზობლობა გიყვარს. ჩვენ კონფლიქტი არ გვინდოდა. გამოშვებას ვიწყებთ ჩხუბით, რომელიც ცოტახნის იმ პარლამენტში მოხდა. ამნისტიის კანონპროექტის განხილვის დროს დეპუტატები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. მიზეზი ის განცხადება, რომელიც ნუკრი ქანთარიამ გააკეთა. მოვახდენ ზუსტ ციტირებას. უმცირესობაში არის ორი გოგო, ჯერ კიდევ ნათელთვალებიანი და უმჯობესია პოლიტიკურ სუტენიორობას თავი დაანებოთ და ეს ადამიანები გაათავისუფლოთ. ამ ორ გოგოში ქანთარიამ სავარაუდოდ უმცირესობის ყველაზე ახალგაზრდა წევრები თამარ ბოკუჩავა და მარიამ საჯაია იგულისხმა. განცხადება სიტყვიერი შელაპარაკება მოხდა. ნაციონალებმა ნუკრი ქანთარიას უღირსი დეპუტატი უწოდეს. ახარაშვილი მოგვიყვება ახლა პარლამენტიდან. რა გახდა ქანთარიას ამ განცხადების მიზეზი და გავიდა თუ არა ამნისტიის კანონპროექტი პირველი მოსმენით? თაია, ეთერში ხარ, რა ხდებოდა ცოტახნის საკანონმდებლო ორგანოში? საკანონმდებლო ორგანოში დაპირისპირება შესვენების დროს დაიწყო. ნუკრი ქანთარიას რეპლიკას მოყვა ეს დაპირისპირება. ნაციონალურმა მოძრაობამ ნუკრი ქანთარიას უღირსი კაცი უწოდა, თუმცა თავად ქანთარიამ ეს ჩვეულებრივ პოლიტიკურ პროცესად შეაფასა. ქანთარიას განცხადებაზე პასუხის გაცემა პარლამენტის თავმჯდომარეს დავით უსუფაშვილს მოუხდა და უმრავლესობის სახელით უმცირესობას ბოდიშიც მოუხადა. ის რომ ეს ბავშვები ყავთ ამათმე დაჭი ბავშვებმა უნდა ისწავლონ, ლექციებზე უნდა იყონ. მე მათ მიმართა აბსოლუტური პატივისცემა და ნათელი ასევე დამოკიდებულება. ეს არის უღირსი ნაძირალას და უღირსი გარეწნის საქციელი, რაც ამ ადამიანმა ჩაიდინა. ამ საქციელს არავითარი შეხება არ აქვს იმასთან, რაც არის არამხოლოდ საპარლამენტო ცხოვრება, არამედ ელემენტარული ეთიკის ნორმები ადამიანების შორის ურთიერთობის. უმრავლესობის წარმომადგენლებმა გადმოცეს თავიანთი შეშფოთება და პოზიცია იმის შესახებ, რომ მსგავსი ქმედებები, მსგავსი გამოთქმები არ შეესაბამება საპარლამენტო პრაქტიკას. 83-ით 10-ის წინააღმდეგ ამნისტიის კანონპროექტი ძალაში შევიდა, თუმცა მისი კანონის სრულად მიღებისთვის კიდევ ორი მოსმენაა საჭირო. კანონპროექტის განხილვისას განსაკუთრებული მსჯელობის საგანი კვლავ პატიმართას სია და მე-19 მუხლი გახდა. ჩიორა თაქთაქიშვილი და ეკაბესელია ამ მე-19 მუხლის ნიადაგზე დაუპირისპირდნენ ერთმანეთს. ჩიორა თაქთაქიშვილი მოითხოვს ვენეციის კომისიამ შეამოწმოს კანონპროექტი. მივმართოთ ვენეციის კომისიას, რომელიც ექსპერტიზას გაგიწევთ და მოგვახსენებს თავის პოზიციას, არის თუ არა ასეთი ტიპის კანონის მიღება არამარტო საქართველოს კონსტიტუციის დარღვევა, არამედ
tu randomat de cine am degeba igi europulist standardabit საერთაშორისო აღიარებულ კონსტიტუციურ პრინციპებს. Თქვენ დაუჭერთ ამ პროექტს, არ დაუჭერთ ხარც ამას, არანაირი მნიშვნელობა უკვე არ აქვს, იმიტომ რომ იმ ხალხს ვისაც აპატიმრებდით და აწამებდით და ვისაც ციხეებში ისე ექცეოდა ხელისუფლება წინა როგორც ექცეოდა, იმ ხალხის გათავისუფლებაზე რომ დიდი ზრუნვით არ გამოიჩენ, თავს ეს არავის არ გაუკვირდება, მაგრამ ჩვენი ვალდებულება არის ეს, რომ ეს გავაკეთოთ. Umbrolesobis poziciis miuhedavat misi zogierti tsarmomadgeneli amnistiis gaphartoebis tsinaagdegia Koba Davitashvili atsxadebs rom parlamentma dazaralebulis interesebi unda gaithvalisinos. Chven mivichnevt rom sabolo jamshi shedga zalyan atsondatsonili zalyan dabalansebuli dokumenti romelis ertis khriv sashualebas gvaazlevs rom gamantavisuplot is adamianebi რომლებიც საკმაოდ რთულ პირობებში იმყოფებიან ციხეებში და ეს პრაქტიკულად აუცილებლობაა, იმიტომ რომ ევროპაში ჩვენ პირველ ადგილზე ვართ პატიმრების რაოდენობით. Amnistiis კანონპროექტი იურიდიულ კომიტეტს მუხლობრივი მოსმენისთვის დაუბრუნდა. კანონმდებლობის ვარაუდით კანონპროექტი სესიაზე მეორე მოსმენით მომავალ კვირას გავა. Ხუბი პარლამენტში, რომელიც ამნისტიის კანონპროექტის განხილვას მოჰყვა, თაია მახარაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Ჩხუბის შემდეგ დეპუტატებმა ახალი ომბუდსმენი აირჩიეს, 82 მომხრე და 18 წინააღმდეგი. Რამდენიმე წუთის წინ პარლამენტმა უჩანანუაშვილი სახალხო დამცველის პოსტზე დაამტკიცა. Ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრის ხელმძღვანელმა საპარლამენტო ტრიბუნიდან საკუთარი გეგმები 15 წუთში ჩამოაყალიბა. ნანუაშვილი აპირებს, უფრო ხშირად მოამზადოს ანგარიშები, გააძლიეროს რეგიონული ოფისები და შექმნას უფლება დამცველთა მუდმივ მოქმედი საბჭო. Im ექვს კანდიდატს კი, რომლებიც ომბუდსმენის თანამდებობაზე განიხილებოდნენ, სახალხო დამცველი აპარატჩის სპეციალისტებად ეპატიჟება. Უმრავლესობა საკუთარი რჩეულის პრინციპულობაში დარწმუნებულია, უმცირესობა კი ნანუაშვილს პარტიულ კანდიდატს უწოდებს. Მე მინდავთხოვო სახალხო დამცველის კანდიდატს ბატონ უჩან ანუაშვილს. 38 წელს უჩან ანუაშვილი 15 წელია ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში მუშაობს. სახალხო დამცველი მე ვფიქრობ არ უნდა ელოდებოდეს შემოსულ განცხადებებს და მათზე რეაგირებას. სახალხო დამცველი უნდა იყოს მზად, გავიდეს თითოეულ ადამიანთან, თითოეულ მოქალაქესთან, იმისათვის რომ ნებისმიერ შემთხვევაში მოახდინოს რეაგირება და პრევენცია დარღვევების და ის არ უნდა ელოდებოდეს ნებისმიერ საჩივარს, რომელიც შეიძლება შედიოდეს მის ოფისში. Umravlesobis mier tsardgenili ombudsmenobis kandidatis pasukhebi umtsiresobistvis ara damakmaqopilebeli aghmochnda. Akaki Minashvili dainteresda moaxtenda tu ara reagirebas momavali ombudsmeni adgilobrivi titmartvelobis tsevrebze zetsolis faktebsa da tengis gunavas dakavebaze. Rodesats arsebobs raime video ან სხვა სახის მტკიცებულება დოკუმენტი, რა თქმა უნდა შესაბამისად შემიძლია რაიმე განცხადების გაკეთება. ბატონ გუნავასთან დაკავშირებით იგივე შემიძლია ვთქვა, ეს იქნება ერთ-ერთი პირველი საქმე, რომელზეც მე ვფიქრობ, რომ განსაკუთრებულ ყურადღებას მივაქცე. ჩიორა თაქთაქიშვილმა ნანუაშვილი პოლიტიკური განცხადებების გაკეთებაში დაადანაშაულა და დაინტერესდა, რატომ არიცავს ის ბაჩუ ახალაიას ინტერესებს. გოგა ხაჩიძემ კი ნანუაშვილს ოცნების ომბუდსმენი უწოდა. ერთ სიტყვით შეიძლება ითქვას, რომ ბატონო უჩა თქვენ გძანდებით ოცნების ომბუდსმენი. ეს გნებავთ კომპლიმენტად მიიღეთ, გნებავთ პარტიულ კუთვნილებად, მაგრამ ეს არის ფაქტი. რატომ არ თვლით და რატომ არ გამოეხმაურეთ ამ ფაქტს, როგორც ძალიან კონკრეტულ მაგალითს ბაჩო ახალაიას მიმართ პოლიტიკური შურისძიებისა? უჩან ანუაშვილის კანდიდატურა მიუღებელია უმცირესობის კიდევ ერთი წევრისთვის. როდესაც ახლა ჩვენ ვითხოვთ, ვირჩევთ ახალ სახალხო დამცველს, ჩვენ უნდა ვიკითხოთ, არის თუ არა ბატონი ანუაშვილი ასეთი ადამიანი, არის თუ არა ის ადამიანი, რომელიც შეძლებს ამ მაღალი სტანდარტის სათანადო სიმაღლეზე შენარჩუნებას, იქნება თუ არა ის ხალხის და არა ცალკეული პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი. სამწუხაროდ მიწევს კონსტატირება იმის, რომ არა, ეს ადამიანი ვერ იქნება ასეთი წარმომადგენელი და ასეთი დამცველი ჩვენი ხალხისათვის. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები უჩან ანუაშვილს დადებითად ახასიათებენ და მის კანდიდატურას წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე მისაღებად მიიჩნევენ. ჩემთვის პირადად ორმაგად სასიამოვნოა დღეს ამ გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ უკვე 10 წელზე მეტი ხანია, რაც ბატონ უჩასთან მაქვს ურთიერთობა, როდესაც თავადაც უფლებადამცველი ვიყავი და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, და მეორე იმიტომ, რომ ისიც საგარეჯო ელია და ამიტომ ბუნებრივია კიდევ უფრო მეტად მივესალმები.
უჩანანუაშვილმა უკვე დაიწყო სახალხო დამცველის აპარატის განვითარების გეგმებზე საუბარი და იმ ადამიანებთან თანამშრომლობასაც აპირებს, რომლებიც ამ თვენახევრის განმავლობაში ომბუდსმენობის კანდიდატებად მოიაზრებოდნენ. Vanu Merabishvili ძველ სამსახურში მეორედ გამოიძახეს. Შინაგან საქმეთა ყოფილი ministre გამომძებლის შეკითხვებს 5 საათის განმავლობაში პასუხობდა. Დაკითხვის მიზეზი პასპორტია, რომლითაც Merabishvilმა ერთი კვირის წინ ისარგებლა. Გამოძიება საინტერესებს, რატომ იყო ლევან მაისურაძის სახელზე გაფორმებულ პასპორტში Vanu Merabishvilის ფოტოსურათი. სამინისტროდან გამოსულ ყოფილ ministres დაკითხვის დეტალები არ დაუკონკრეტებია. ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი მხოლოდ ძველ სამსახურსა და საკუთარ დამსახურებებზე საუბრით შემოიფარგლა. ნახეთ Merabishvilის დაკითხვის კადრები, რომლებიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ ცოტახნის წინ გაავრცელა. Ასე გააცილეს საგამოძიებო განყოფილებიდან გამოსული შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი მხარდამჭერებმა. ნაციონალური მოძრაობის გენერალურმა მდივანმა განცხადება მხოლოდ მედიისთვის გააკეთა, თუმცა დაკითხვის დეტალებზე არ უსაუბრია. Am ხელისუფლებას აქვს სურვილი, რომ საქართველოს პრესის საშუალებით შუქდებოდეს მხოლოდ ინფორმაცია ნაციონალური მოძრაობის წევრის დაკავების, დაკითხვის, ზეწოლის და არ ქონდეს საშუალო ნაციონალურ მოძრაობას. Როგორც ოპოზიციურ პარტიას, გააგრძელოს კრიტიკა ამ ხელისუფლების, ჩვენ გავაგრძელებ მუშაობას, რათა თვითონ საქართველოს მოქალაქეს ქონდეს საშუალება, რომ ისარგებლოს ყველა იმ სიკეთით, რომელსაც იგი მიიღებს. დაკითხვის დასრულების შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაკითხვის ამსახველ ვიდეოკადრებთან ერთად განცხადებაც გაავრცელა, რომელშიც Vanu Merabishvili ცრუ ინფორმაციის მიწოდებაში დაადანაშაულა. გამოძიებამ კიდევ ერთხელ დაკითხა ყოფილი პრემიერ-მინისტრი ივანე მერაბიშვილი. მიუხედავად გამოძიების მიერ მოპოვებული საქმეში არსებული უტყუარი მტკიცებულებებისა და მოწმეთა ჩვენებებისა, რომელიც ძირეულად ეწინააღმდეგება მერაბიშვილის ჩვენებას, ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა კვლავ არ ითანამშრომლა გამოძიებასთან. იგი შექმნებულად ცრუ ინფორმაციის მიწოდებით ცდილობს ხელი შეუშალოს საქმეზე ობიექტური ჭეშმარიტების დადგენას. საქმესთან დაკავშირებით გამოძიება გრძელდება და მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე საქმეში არსებული დამატებითი მტკიცებულებების საზოგადოებისთვის უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. Vanu Merabishvilს 5 საათის განმავლობაში საგამოძიებო ნაწილთან მხარდამჭერები ელოდებოდნენ. ყოფილ და მოქმედ დეპუტატებთან ერთად საგამოძიებო განყოფილების სეზონში შოუ-ბიზნესის წარმომადგენლებიც შეიკრიბნენ. Მართლა ვეღარ გავჩერდი სახლში, იმიტომ რომ აღფოთებული ვარ, არ შეიძლება ამ ადამიანის ეს ყოველდღე აკტარება. ეს არის ადამიანი, რომელმაც ძალიან მოკლე დროში მოახერხა ქვეყნის უსაფრთხოება. ყველაფერს რო თავი დავანებოთ, რაც ყველაზე მთავარი და სტაბილურობა ქვეყანაში და არ ვიცი, აი როგორ შეიძლება ამ ყველაფერს არ დაანახო, არ დაფასება. ეს არის მხოლოდ პოლიტიკური ნიშნით. ახალი ხელისუფლება აგრძელებს ამ თეატრის და სპექტაკლის თამაშს. იმედება ყველაფერი გაირკვევა მოკლე ხანში, მაგრამ მე მგონია, რომ მოქალაქეთა მხარდაჭერა ამ შემთხვევაში სამართლიანობის, რეალურად სამართლიანობის აღდგენას ჭირდება და აქვს გავა როგორც საქართველოს მოქალაქე, რომელიც იცავს ქვეყნის ღირსებას ამ შემთხვევაში. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გენერალურ მდივანს მხარდაჭერა პარლამენტში თანაგუნდელებმაც გამოუცხადეს და ხელისუფლება პოლიტიკურ ანგარიშს წორებაში დაადანაშაულეს. არის თუ არა ზოგადად ეს საქმე პოლიტიკური ზეწოლა, რა ვიცი, ამასთან დაკავშირებით მე მგონი არ არის რთული რომ საზოგადოებამ თავად დააკეთოს დასკვნა, იმიტომ რომ იმდენად აბსურდული ბრალდება, იმდენად სასაცილო საფუძვლით დავებიან უმცირესობას და იმ ნაწილს პოლიტიკოსების, რომლებიც ცდილობენ ყოველგვარი ძველი მათი დანაშაული თუ არასწორი ქმედება გაამართონ, იმით რომ ესაა პოლიტიკური ზეწოლა ამ ადამიანებს, დაანებონ ამ დემაგოგიას თავი. Vanu Merabishvili შინაგან საქმეთა სამინისტრომ საზღვრის უკანონო გადაკვეთის საქმეზე მოწმის სტატუსით უკვე მეორედ დაკითხა. სამინისტროს ინფორმაციით ყოფილი პრემიერი საზღვრის გადაკვეთას ვინმე ლევან მაისურაძის სახელით ცდილობდა. Კიდევ ერთ ძველ მაღალჩინოსანზე კი შესაძლოა საერთაშორისო ძებნა გამოცხადდეს. საუბარია დათა ახალაიაზე. დღეს პროკურატურამ შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმის მასალები გადაუგზავნა. ღარიბაშვილის უწყებამ კი მიღებული დოკუმენტაცია უკვე მიაწოდა ინტერპოლს. ყუდის ყოფილ ხელმძღვანელსა და თავდაცვის მინისტრის ექს მოადგილეს 7 წლის წინ რესტორან ძველ სახლში მომხდარი ჩხუბის გამო ედავებიან. პოლიციელების ცემისა და თავისუფლების აღკვეთის გამო ახალაიას ორთვიანი პატიმრობა დაუსრებლად აქვს შეფარდებული. დათა ახალაიას ადგომდებარეობა ამ დრომდე უცნობი რჩება. ფილმა ჩინოვნიკმა ქვეყანა არჩევნებიდან მალევე დატოვა.
Gheorghe Manjavidze განაგრძობს ახლა თემაზე პირდაპირ ეთერში საუბარს. Gheorghe, რამასალები გადაუგზავნა პროკურატურამ დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს, თუ არის შენთვის უკაცნობელი? Თავმა პროკურატურამ კონსტიტუციური უსაფრთხოების ყოფილი მაღალჩინოსნების ძებნის თაობაზე დადგენილებით შინაგან საქმეთა სამინისტროს გუშინ მიმართა. Data ახალაია სოსოთოპურიძეს, ალანიას და მელნიკოვს ავყვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა სასამართლომ დაუსრულებლად 4 დეკემბერს შეუფარდა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ამ ადამიანებმა სხვადასხვა დროს გადაკვეთეს საქართველოს საზღვარი და უკან არ დაბრუნებულან. ასევე უცნობია მათი ადგილსამყოფელიც და სწორედ ეს გახდა პროკურატურის მხრიდან მათზე ძებნის გამოცხადების მთავარი მიზეზი. მოგეხსენებათ, ეს არის სტანდარტული პროცედურა, მას შემდეგ რაც საქალაქო სასამართლო გამოიტანს დადგენილებას ახყვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდებაზე იმ პირთა მიმართ, რომლებიც არიმყოფებიან ადგილზე, შემდეგ პროკურატურას გამოაქვს დადგენილება ძებნის შესახებ. ეს გადაეცა უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს და შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრო განახორციელებს ძებნას. Შინაგან საქმეთა სამინისტრო ჯერჯერობით კომენტარს არ აკეთებს, თუმცა ადასტურებს იმას, რომ დათა ახალაიას, მელნიკოვზე, ალანიასა და თოფურიძეზე საერთაშორისო ძებნის მოთხოვნით ინტერპოლს უკვე მიმართა. კუდის მაღალჩინოსნებს პოლიციელების ცემაში და თავისუფლების უკანონო აღკვეთაში ედებათ ბრალებს. ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით დათა ახალაიას ადვოკატთან დაკავშირებას, თუმცა უშედეგოდ. ის უბრალოდ ჩვენს სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. რაც შეეხება იმას, გამოცხადდება თუ არა საერთაშორისო ძებნა ამ ჩამოთვლილ პირებზე, ინტერპოლის პასუხი 2 დღეში გახდება ცნობილი. გმადლობთ გიორგი მანჯავიძე, საუბრობდა იმ მასალებზე, რომლებიც დღეს პროკურატურამ შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუგზავნა. დილიდან ხალხმრავლობა ციხეებთან, გლდანი, ქსანი, რუსთავი, პატიმრების საპყრობილეებს ტოვებენ. იგულისხმება ის 92 მსჯავრდებული, რომლებიც მძიმე ავადმყოფები არიან. ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო შესაძლებელთა სია პრეზიდენტ ცოზარ სუბარმა გადასცემ, თუმცა სააკაშვილის მიერ დამტკიცებული 92 კაციანი ჩამონათვალი უკვე გახდა პროტესტის მიზეზი. 8 პატიმარმა, რომლებიც შესაძლებელთა შორის არ მოხვდნენ, შიმშელობა დაიწყეს. საჯარო ხსროლების სამკორნალო დაწესებულებები მძიმედ დაავადებულმა პატიმრებმა დღის განმავლობაში ეტაპობრივად დატოვეს. გლდანის 18 სამკორნალო დაწესებულებიდან პრეზიდენტის მიერ შეწყალებული 40 მსჯავრდებული გამოვიდა. მიენდა მძიმე ოთხი ვარ, მეოთხე სტადიის განგრენა მაქვს. თელმა რეზვანის მომეხმარა და დამიდგა გვერდზე. მადლობელი ვარ ექიმებს და მის დამიდგა გვერდზე. ორწელი და ხუთი წონ ქონდა დარჩენილი. გუზლი მაწუხებს და შაქრიანი დიაბეტი. აქ დამართეს ყველაფერი. საჯარო ხსროლების მინისტრის სიის საფუძველზე შეწყალებულ მსჯავრდებულებს საპატიმროებთან ახლობლები ელოდებოდნენ. ოჯახის წევრები პატიმრების ჯანმრთელობის გაუარესებას ციხეებში არსებული პირობებით ხსნიან. ესეთ მდგომარეობაში ყავდათ პატიმრები? ანუ ჯანმრთელობაში იყო შეხედულებით. რა, ჯანმრთელი იყო, სრულიად ჯანმრთელი იყო. და აი დღეს ახლა ნახავთ, იხილავთ რაც არის. თავისი ფეხით არ შეუძლია გადაადგილება. 92 მძიმედ დაავადებული პატიმრის სია პრეზიდენტ საჯარო ხსროლების მინისტრმა ოზარ სუბარმა გადაუგზავნა. პრეზიდენტმა მსჯავრდებულების შეწყალებას ხელი დღეს მოაწერა. გასული რამდენიმე დღის განმავლობაში გამართა აქტიური მუშაობა ამ თემასთან დაკავშირებით პრეზიდენტის ადმინისტრაციის შესაბამის სამსახურსა და საჯარო ხსროლების სამინისტროს შორის. სწორედ ამ ერთობლივი მუშაობის შედეგად პრეზიდენტმა დღეს გამოსცა აქტი 92 მსჯავრდებულის შეწყალების თაობაზე. პრეზიდენტ შეწყალების ხონით კიდევ 8 მსჯავრდებული მიმართავს. მძიმედ დაავადებულმა პატიმრებმა ქსნის ციხეში მედიკამენტების მიღება შეწყვიტეს და შიმშილობა დაიწყეს. მონიტორინგის ჯგუფის წევრები მსჯავრდებულთა მიმართვას ავრცელებენ. მათ 8 დღე არ მიუღიათ მედიკამენტების ციცაწინააღმდეგო და 4 დღე უკვე შიმშილობენ. იმ მდგომარეობის ფონზე მათი მოთხოვნა არის, რომ პრეზიდენტმა შეიწყალოს ეს. ამ ეტაპზე ჩვენ ვისარგებლეთ შეწყალებით, შეწყალების მექანიზმის მით მიმართეთ შეუადგენლობით, იმიტომ რომ კომისია ჯერ არ იყო შექმნილი და ამ ადამიანების დაყოვნება საჯარო ხსროლების სისტემაში მათ ჯანმრთელობას, მათ სიცოცხლეს ეკუნებოდა პირდაპირ საფრთხეს. საჯარო ხსროლების სამინისტროში უმძიმესი ავადმყოფების გათავისუფლებაზე კომისია მუშაობას განაგრძობს. ქვემო ქართულში რელიგიურ ნიადაგზე დაპირისპირება გრძელდება. წინწყაროში დღეს ისევ ხმაური იყო. სიტუაცია მას შემდეგ დაიძაბა, რაც პარასკევის ლოცვაზე მისულ მუსლიმანებს სახლში გახსნელი სამლოცველოს კარი დაკეტილი დახვდათ. მუფტი ამტკიცებს, რომ ადგილობრივი მართლმადიდებლები მათ წინამძღვარზე ზეწოლას ახდენენ. მოსახლეობის ნაწილი კი ბრალდებას უარყოფს, თუმცა რელიგიური უმცირესობის მასობრივი შეკრების შემთხვევაში შურის ძიებით იმუქრება. დღეს წინწყაროში ვითარება იმდენად გამწვავდა, რომ ადგილზე პოლიცია იყო მობილიზებული.
Ძინწყაროში ადგილობრივი მართლმადიდებლები მუსლიმანებს ემუქრებიან, ისინი საკვირაო ლოცვასა და მეჩეთის მშენებლობას ეწინააღმდეგებიან. მართლმადიდებლები მუსლიმანებს სასაფლაოს ჭიშკარზე ჯვრის აჭრაშიც ადანაშაულებენ. Აწი პარასკევს თუ მოვლენ, პატიებელი არა. Kalida bauši ყველა გამოვარ. Გამოვდივარ დიახოჭიანად და სისხლი დაიყურება. დამთავრებული აქვს ვარუნ დამას მეული ლაპარაკი. პარასკევის საერთო ლოცვაზე მისულ მუსლიმანებს სამლოცველო დაკეტილი დახვდათ. ლოცვაზე არ მისულა ადგილობრივი წინამძღვარი მარად ღორჯომელაძეც. ქვემო ქართლის მუფტი ჯემალ ადვაძე მართლმადიდებლების მხრიდან ღორჯომელაძის მიმართ მუქარაზე საუბრობს. Tu ის ადამიანები დღეს აქ მოვიდოდნენ სალოცავად, შეიკრიბებოდნენ აქ ამ სოფელში. აჭარიდან ჩამოსახლებული ქრისტიანები, აჭარელი ქრისტიანები და აქ მოხდებოდა სისხლის დაღვრა. ეს კონფლიქტი რომ ჩვენ თავიდან აქ ვეცლებია, დღეს ბრუნა მუსლიმანა კარ გამოცხადდა. ზუსტად იმის გამო რომ ჩვენ შვიდობის მოყვარე ადამიანები ვართ. ჩვენ შვიდობა და სიკეთე და ახლობა და მეზობლობა გიყვართ. Მუქარის მიუხედავად ლოცვა მაინც ჩატარდა. სამლოცველოში ადგილობრივ მუსლიმანთა დიდი ნაწილი არ მისულა, რასაც მორწმუნეები ზეწოლით ხსნიან. უფლება დამცველები კი რელიგიურ უმცირესობათა უფლებების დარღვევაზე საუბრობენ. ერთ-ერთი შეფასება შეიძლება მიეცეს ამ მდგომარეობას, რომ სახელმწიფომ ვერ უზრუნველყო, ხელისუფლებამ ვერ უზრუნველყო მუსლიმების სამენის თავისუფლება, ვინაიდან ადგილობრივი მუსლიმები არიან დაშინებულები, როგორცაც ხადებენ თავად მუსლიმები და დღეს ადგილობრივი მოსახლეობა არ მოსულა ლოცვის შესასრულებლად. ის რომ თქვა კონფლიქტი დარეგულირდა და ეს იმ ხარჯზე მოხდეს, რომ რელიგიური უმცირესობის ჯგუფს აღარ გააჩნდეს თავისი რელიგიური პრაქტიკის ღიად და საჯარო და თავისუფლად გამოხატვის შესაძლებლობა, ამის ხარჯზე არ შეიძლება კონფლიქტი გადაწყდეს. დღეს განცხადება გაავრცელა ქართველ მუსლიმთა კავშირმაც. ისინი დახმარებას საქართველოს მთავრობასა და უფლება დამცველებს თხოვენ. საქართველოში ირღვევა ქართველ, არამარტო ქართველ ამ შემთხვევაში ირღვევა მუსლიმების, საქართველოში მცხოვრები მუსლიმების უფლებები და შესაბამისად მიმართეთ ისე როგორც პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს, საქართველოს საპატრიარქოს და სრულიად საქართველოს მოსახლეობას, რომ სოლიდარობა გამოეცხადებინათ ქართველ მუსლიმებისთვის, საქართველოს მუსლიმებისთვის. წინწყაროში განვითარებულ მოვლენებს პრემიერ-მინისტრიც გამოეხმაურა. რელიგიური აღმსარებლობის თავისუფლება ამ ქვეყნის ყველა მოქალაქის კონსტიტუციური უფლებაა და ხელისუფლება არ დაუშვებს ამ უფლების შეზღუდვას, ნათქვამია ოფიციალურ განცხადებაში. წინააღმდეგობის მიუხედავად, მუსლიმანები მომავალ პარასკევს საერთო ლოცვის ჩატარებას მაინც გეგმავენ. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. ოშკის რეაბილიტაციის პროცესში შესაძლოა ქართული მხარე ჩაერთოს. კულტურის სამინისტროში მალე მრგვალი მაგიდის მოწყობა იგეგმება, სადაც ქართველი სპეციალისტები კონკრეტულ სქემას მოამზადებენ და გადაწყვეტენ, რა ფორმით შეიძლება მიიღოს მონაწილეობა ქართული ძეგლის გადარჩენაში. რეაბილიტაციის პროცესში ჩართვა მას შემდეგ გახდა აქტუალური, რაც ორი დღის წინ ოშკს თურქულმა გაზეთმა ვრცელი სტატია მიუძღვნა. პუბლიკაციაში ერთ-ერთი ადგილობრივი მაღალჩინოსანი აღდგენით სამუშაოებში მხოლოდ თურქეთის მონაწილეობაზე საუბრობს. Კარგი შესაძლებლობები სამწუხაროდ ხელიდან იქნა გაშვებული. ხელოვნებად ფცოდნე მარიამ დიდებულიძე ოშკის რეაბილიტაციის იმ შესაძლებლობაზე საუბრობს, რომლის განხორციელების შემთხვევაში სტაუკლარჯეთში მდებარე ისტორიული ტაძრის აღდგენა ქართულ მხარეს აჭარაში მეჩეთის აღდგენის სანაცვლოდ შეეძლო. თურქებმა იშხანზეც და ოშკზეც გამოაცხადეს ტენდერი, დაიწყება სამუშაოები. ჩვენ უბრალოდ ვთილობთ, აი ჩვენი კოლეგა მეცნიერთა დახმარებით, მონაწილეობით, მათი დარწმუნებით არ ვიყოთ ამოვარდნილები მთლიანად ამ პროცესებიდან, კონსულტაციის დონეზე მაინც. მივაშველოთ ის რესურსი პროფესიული, ინტელექტუალური, რომელიც თქვა ამ პროექტებს აკლია. არქიტექტურის ისტორიკოსი დავით ხოშტარი ამბობს, რომ თურქი არქიტექტორების მიერ წარმოდგენილმა პროექტებმა ქართველი სპეციალისტების კრიტიკა დაიმსახურა. სამუშაოების დაწყებამდე ის გარკვეული კვლევების ჩატარებას აუცილებლად მიიჩნევს. ეს არ არის პროექტირების აი ესეთ მაღალი საერთაშორისო სტანდარტი. Ну, თქვა, არ ჩატარებულა გეოლოგიური კვლევა, არ ჩატარებულა არქეოლოგიური კვლევა, ღიად რჩება ფერწერის კონსერვაციის საკითხი ორივე ეკლესიაში, ოშკში და იშხანში არის წყინვალე, კერლის ხატრობა, ეს მისახედია, რა თქმა უნდა. სახელმწიფო ცოდნა უკვლევა არ ჩატარებულა სრულფასოვნად. ეს რა თქმა უნდა ნაკლია. ხაზგასმით უნდა ითქვას, რომ ეს არ არის პოლიტიკური საკითხი, რომ აუცილებლად აი ქართული მხარე მონაწილეობდა. საქმე ლაპარაკია იმაზე, რომ უფრო კარგად გამოვიდეს ეს ყველაფერი. ქართულ მედიაში ცოტა ხნის წინ გამოჩნდა თურქულ წყაროებში გავრცელებული ცნობა, სადაც აღნიშნულია, რომ ქართულმა მხარემ თავად თქვა უარი რეაბილიტაციის პროცესში მონაწილეობაზე და ეს პროცესი თურქეთმა მთლიანად საკუთარ თავზე აიღო. პარალელურად, შუა საუკუნეების ქართული კულტურის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნიმუში, ოშკის ტაძარი, ქართველი სპეციალისტების ძალისხმევით ძეგლთა მსოფლიო ფონდის 2012 წლის სიაში მოხვდა, რაც ძეგლის მიმართ უფრო დიდ ყურადღებას და დაცვის უფრო მაღალ სტანდარტს გულისხმობს.
ჩვენი მედი გვაქვს და არის ესეთ შეთანხმება, რომ დაიდება ხელშეკრულება ჩვენ ცენტთან და ეგ ალბათონ ირინა გივიაშვილი ასე ვთქვათ კონსულტანტად იქნება მიწოული, რაც ჩვენ გვაძლევს ხადია საშუალებას, რომ უფრო აქტიურად ვიმონაწილეოთ ამ პროცესებში და გარკვეული ჩვენი კორექტივებით შევიტანოთ. ოშკის გარშემო მიმდინარე მოვლენებზე ჯერჯერობით კომენტარს არ აკეთებენ კულტურის სამინისტროში, სადაც გვითხრეს, რომ ამ საკითხზე მრგვალი მაგი და უახლოეს ხანებში გაიმართება. Ქართული ტელემედია წინა საარჩევნო პერიოდში დღეს ცნობილი გახდა კიდევ ერთი მედია მონიტორინგის შედეგები. კვლევა ჟურნალისტური ეთიკის ქარტიამ ჩაატარა. ანგარიში მოხდნენ ნაციონალური მაუწყებლების საკაბელო ტელევიზიები და რეგიონული არხები. ივლისიდან სექტემბრის ბოლომდე ჩატარებულმა მონიტორინგმა აჩვენა, რომ მიუკერძოებლობის დეფიციტი ყველა ტელეკომპანიაში იყო. რეგიონებში კი ფაქტების არასიღრმისეულად გაშუქების ტენდენცია გამოვლინდა. კვანცა პაპავაძე გაგაცნობთ, რა წერია ახალ ანგარიში. ყოფილი ხელისუფლების მიმართ დადებითი, ოპოზიციის მიმართ კი უარყოფითი ტონი, სიუჟეტების სიღრმისეული გაშუქების ნაკლებობა. ასეთია ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის მედია მონიტორინგის შედეგი. კვლევის მიხედვით აღნიშნულ პერიოდში ბალანსი რუსთავიორისა და იმედის სიუჟეტებში დარღვეული იყო. გარდა ამისა, პოზიტიურ ტონში წარმოაჩენდნენ ხელისუფლებას, ხოლო ოპოზიციას ნეგატიურში. კვლევაში მოხვდნენ მეცხრე არხი და ტელეკომპანია მაესტროც. მათ შემთხვევაში სუბიექტური ტონი იყო გამოვლენილი გადაცემების წამყვანების მხრიდან. Но да имедис момцем იყო ის გარემოება, რომ ტელეკომპანიები მოდიოდნენ ჩვენთან ამ ანგარიშების პრეზენტაციებზე და ისინი მეტაკლებად იზიარებდნენ ჩვენს პოზიციებს. ერთი მაგალითად მსგავსი ფაქტი ქონდა თქვენი ტელეკომპანიის შემთხვევაში, სხვა ტელეკომპანიებს რაც შეეხება ხო მაესტროს შემთხვევაში, ცალკეული სიუჟეტები მათ შემთხვევაში არის დაუბალანსებელი, მაგრამ ისინი სხვა საინფორმაციო გამოშვებებში მეორე პოზიციას წარმოადგენენ. შედარებით დაბალანსებული საინფორმაციო გამოშვებები ჰქონდა ტელეკომპანია კავკასიას, რაც არ ითქმის მათ თოკშოუებზე. საინფორმაციო გამოშვებებში მასალების სიღრმისეული გაშუქების ნაკლებობა გამოიკვეთა რეგიონული ტელევიზიების შემთხვევაში. პრაქტიკულად ყველა დღე სიუჟეტებს, რომელშიც აშკარად ირღვევა ადამიანების უფლებები. ეს იმდენად გრძნობიარე თემაა, თუკი კონკრეტული მაგალითი გაინტერესებ, სულ ორიოდე დღის წინ მე როგორც მონიტორინგის ჯგუფის წევრი შევხვდი პატიმრებს ციხეში, რომლებიც სწორედ მედიის გამო შიმშილობდნენ. ისინი წინააღმდეგი იყვნენ ტირაჟირების. პროფესიული ეთიკის მხრივ საერთაშორისო პრაქტიკისა და ქართული რეალობის შესახებ მოხსენებით რადიო თავისუფლების ჟურნალისტი კობა ლიკლიკაძეს წარდგა. მისი თქმით, ბოლო დროს ეთიკის მიმართ დამოკიდებულება უფრო რელევანტური გახდა. ამ პრინციპების დაცვით მუშაობა არათუ არ არის ძნელი, ამეპირიქით იოლია. იყო ობიექტური ჟურნალისტი, ეს არის ძნელი, თორე შექმნა ჭორი მოდელირებული გადაცემა, მოიგონო ის რაც არის, ამას არ ჭირდება პროფესიონალიზმი. მე უფრო მგონია, რომ პროფესიონალისტთან ერთად იზრდება პროფესიული ეთიკა. ვითარებიდან გამოსავალს მედია ექსპერტი ბაქერ მოინი მართველებისა და ჟურნალისტების პროფესიონალიზმის ამაღლებასა და მენეჯმენტის გაუმჯობესებაში ხედავს. კერძო ტელეკომპანიების შემთხვევაში ხშირია სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის ინტერესების დაცვა საზოგადოებრივი მაუწყებელი რეალურად არ გამოირჩეოდა ნეიტრალობით. ტელეკომპანიებს მეტნაკლებად კარგი პროგრამებიც აქვთ, თუმცა მათ დახვეწა, გაუმჯობესება და რეალობაზე მორგება სჭირდებათ. ჟურნალისტური ეთიკის სტანდარტების გარდა ქართველმა და უცხოელმა მედია ექსპერტებმა ინფორმაციის გავრცელების თავისუფლებაზე, სარეკლამო შემოსავლებსა და ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის შესახებაც იმსჯელეს. ახალი ენერგოპროექტი, რომელშიც ქართული მხარე ჩაერთვება შახდენისის მილსადენის პარალელურად, ქართულ მარშრუტს კიდევ ერთი სატრანზიტო ხაზი გაივლის. ეს არის ეგრეთ წოდებული ტანაპის პროექტი, რომლითაც გაზი საქართველოსა და თურქეთის გავლით დასავლეთ ევროპას მიეწოდება. პროექტი, რომელსაც აზერბაიჯანი და თურქეთი დააფინანსებს სტამბულის ენერგეტიკულ სამიზე განეხილეს. რა პრივილეგიებს მიიღებს საქართველო ახალი სატრანზიტო მონაკვეთიდან? ბექა ბარამიძე ცოტახნის წინ დაბრუნდა სტამბულიდან. ტანაპის პროექტი ევროპის ენერგოუზრუნველყოფის ალტერნატიული წყარო ხდება. კასპიის ზღვის აუზის ნავთობისა და ბუნებრივი აირის ტრილიონობით კუბური მეტრის რეზერვის ასათვისებლად მთავარ პრობლემას დღემდე სატრანსპორტო კომუნიკაციებისა და სატრანზიტო მილსადენების არასათანადო განვითარება წარმოადგენს. საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების პასიურობის პირობებში სამხრეთ ენერგეტიკული დერეფნის გაფართოებაზე ზრუნვას თურქეთი და აზერბაიჯანი თავად იწყებენ. ენერგეტიკულ ბაზარზე რუსეთის დომინირების მიუხედავად თურქეთი დააფინანსებს კონკრეტულ პროექტს, რომელიც ევროპას ენერგო დივერსიფიკაციის ახალ საშუალებას მისცემს. ენერგომატარებლებზე თურქეთის მოთხოვნის დაბალანსების მიღმა ტანაპი ევროპასაც მისცემს დამატებით რესურსს. ამ შემთხვევაში, როგორც ამ პროექტის მთავარი ინვესტორი, ხადენისის კონსორციუმი მიიღებს გადაწყვეტილებას, თუ როგორი მიმართულებით წავა კასპიიდან საქართველოსა და თურქეთზე გამავალი ხაზი ევროპისკენ.
Tanapi Caspiuri gazis transportirebis meore etapia, romășit sucă 25 miliarde de dolari ceaudet. Samfred de repris infrastructura ganuitare pasageroibs, rata efectura tauitui se tuzar mazare resurse. Horieta sus da hutit listis sa transito gazis potențiali ormus da hut miliard cubur metram de gazer de barat mtel regiens, tid economicul stimulus mistems. Europa a ușurit scuiecnebi sa da agmusaulete Europei sa ham supoibis zardi energeticul imotronileba. Globaluri economicuri ganuitare bis procesi, sacartulos geopoliticul datus sa azlierebs. Caspi izgusa uzis resurse bis transportire bis ahali proiecte bis ganhilusa, samkwane economicul slepsi, samkhred caucasi uri de repnis alternativa tremde prioritetul adganihileba. Am șentrova și sacartulos rogos sa transportom un acotis nișnul morgos, uahlois astfel și energodamul uki de blobis haris zrdis realuri șansi ezleva. Cun realul at guacus sa hoșeculi pe format evi, romelic nișnul antilnat damat evit resurs mutans cu anas rom manșezuos im economicul camutu evit zakalmitare bis uzunul opa. Energomatareblebis arsebobit sakartvelosh da khelmisadgomobit, romelic sajiro aris aseti tempit kveqnis ganvitarebis pirobebshi. Sculi sa investiții proiecte bis ganhorții ele bis procesi politicuri de economicuri trebuie în tower de aprocolibat Caucasiis regionul conflicte bis miicineven. Საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ჯერ კიდევ რჩება მოუგვარებელი კონფლიქტები, ვატყობთ რომ საერთაშორისო ინიციატივები ამხრივ არაეფექტურია. Პროცესს აფერხებს რუსეთის არასათანადო პოლიტიკური ჩარევაც, ქართული ტერიტორიების ოკუპაცია ამის ნათელი დადასტურება. Სწორედ ასეთი მიდგომები აფერხებს რეგიონულ განვითარებას, რომ მსოფლიო თანამეგობრობამ ვითარების განმოხდის უფრო ქმედით ინიციატივებზე იფიქროს. Ფიქრობ რუსეთი პროცესების მთავარი დესტაბილიზატორის როლში გვევლინება, ყველამ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ ალტერნატიული ენერგეტიკული პროექტების მხარდაჭერით პოლიტიკური სტაბილურობის რეალური წინ მიროვები იქნება. Ამ ხრი სახელმწიფოებს მყარი პოზიციის გამოკვეთა მიმართებით. Რეგიონული თანამშრომლობის მხრივ პოლიტიკური სტაბილურობის გარანტიას ევროპული გაერთიანების მსხვილ საფინანსო ინსტიტუტებს თავის მხრივ საქართველოს აძლევს. საქართველო არაპირებს შეერეღებული ძალების გამოყენებას ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენად, არ გამოყენებული იქნება ბევრად მშვიდობიანი და სხვა მნიშვნელოვანი მექანიზმები. შესაბამისად, საქართველოს პოლიტიკა ამ მხრივ სამხედრო პოლიტიკური მისწრაფებები, მათ შორის სრულად არის თავსებადი საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესებას. Ახალ ენერგეტიკულ მარშრუტზე თურქეთისა და აზერბაიჯანის მიერ ცალსახად გამოხატული პოზიციის მიუხედავად ტანაპის პროექტი პარტნიორობისთვის ჯერ კიდევ ღიაა. ჯერ ახლა ფინანსური ინსტიტუტებისა და ევროპული სახელმწიფოების პოლიტიკურ არჩევანზეა. Da gamușebis bolos cultura cartul britanului proiecte cartului culturii smharda sajerat britanului sabjok ino sada teatris ganvitarebaze zronua sitqebs dagegmelia masterclassebis chatareba ertopilivi filmebis gadageba da spektaklebis dadgma proiektshe monatsileobis misageba tbilis snobili britaneli rejisori da dramaturgi Christopher Hampton istumrobs nakhet rogore khmareba kartul kolegebs snobili khelovani romolsats ert-erti filmis scenaristvis oskari aks metabuli. Batumis teatris dasisწევრები მალე თეატრალური ხელოვნების იმ სიახლეებს ეზიარებიან, რომელთაც უკვე წლების განმავლობაში მსოფლიოს წამყვანი თეატრები მუშაობენ. კლასიკურისგან განსხვავებული ალტერნატიული სცენოგრაფიული ხერხების ისთვის ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ქართულ თეატრში თანამედროვე ტექნოლოგიები დაინერგოს. სულ მალე ქართული მაყურებელი გაოცებული დარჩება. ფიქრობ, რომ ჩვენს რეალობაში სასურველიც კი არა, რომ გავიზიაროთ ლონდონის მაგალითები, იმიტომ რომ ჩვენს დრო იქ გარდა ტრადიციული თეატრებისა, მათ აქვთ ალტერნატიული სივრცეების და ექსპერიმენტების, ასე ვთქვათ, ბუმი. Britanii sabjus inițiativit, sulmale Batumis teatrului cartul britanului spectaclis da idgmeba. Sahiobe Majer Arician Rairkmeva spectacl da vin miigeps mașii monacileobas. Tumca amboben rom masterclasseps didi interesi telodebian. Samagiorod uko tsnobilia filmi, romelsats britanuli da kartuli mkhare britanetis sabjos proektis parglebshi ertobliulad gadaigebs. Gakhmaurebuli Ali da Ninos gadageba ertkvirashi daiqeba. Filmis scenaris avtori britaneli dramaturgi Oskarosani Christopher Hamptonia. The purpose of my visit is that საქართველოში პირველად ვარ საერთაშორისო კინოფესტივალზე ჩემი სცენარის მიხედვით გადაღებული ფილმით ჩამოვედი. ეს არის ამბავი 70-იან წლებში ბუენოს-აირესში დამყარებულ სისხლიან დიქტატურაზე. Თბილისში დრამატურგ ქრისტოფერ ჰამპტონის ხელმძღვანელობით მასტერკლასი უკვე ჩატარდა. ბრიტანელი ექსპერტები საქართველოში თეატრის გარდა კინოხელოვნების დარგის სპეციალისტთა პროფესიონალიზმის ამაღლებაზეც იზრუნებენ. Vinete, გამოჩენილი სცენარისტი არის ძალიან საინტერესო მინიშნებები გააკეთა კონკრეტულად სცენარისტის მუშაობის შესახებ, რაც ჩემთვის ძალიან საინტერესო და ძალიან ძვირფასია. Ეს მინიშნება კი როგორც ქრისტოფერ ჰამპტონმა ქართულ კოლეგებსა თუ უბრალოდ კინომოყვარულებს გაუზიარა, გულწრფელობის შენარჩუნებაა სცენარის წერის დროსაც და ფილმის გადაღების პროცესშიც.
Ahal că e ca Berdis, în taurii, e tu și anunțul, vine că nebe Andres Gadet, se mistum rebe, am asecat, tavat, gătui se ca Saram și Dobis. Saram și Dobis, atam, tam, mi-e salmă, biciun smakurebos. Ratul muță da opoziția muciana nu așul scartul iot nebis candidati, dar ai om taurii criteriu, mi s-a halhodam solis candidaturi, șercei, s-a zâm taurii, e hostina, hida și licuta, e sida, nu pasuheps, gadet se mistum eore națil și. Dacă argatuara sa cartul om mapi, zalian magrat, chat are buli arceu nebișem, de grogor samas Mihail sa ca șulian bops, cobalic licat, zegadet se mașim taurii, kitua. Cumadlob te cați armate buleters ghisure pe gabarizăm gagoați num tauri kit hui sanosim. Asta e tot ghisum tauri te ambisaram o schrasatis pe smeo șabatam de dagam și dobăbit. Pe sprehe sa informație o să am să hurit e foap mușaubas faldei din gada.